ფილმში წარმოადგენს სტუმრებს და მე უკვე დავიწყებ თემაზე საუბარს, რომელიც დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებლისთვის არანაკლებ საინტერესოა, ვიდრე პირველი ბლოგი და ლიტერატურა. თამუნა ალავიძე, რედიქსის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი, დავით გაბუნია დრამატურგი, თამარ ბოკუჩავა თეატრმცოდნე და ანკა კალატოზიშვილი თეატრის მხატვარი. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგწონებისთვის. მთავარი თემა თეატრალური პრემია დურუჯი. უკვე რომელიც ყოველწლიურია და რომელიც ძალიან პრესტიჟულ სახელს ატარებს და მსახიობისთვის, რეჟისორისთვის არის ძალიან დიდი მიღწევა თუ გაიმარჯვა რომელიმე ნომინაციაში და მე მგონი ყველა ჩართულია ამ პროცესში და ყველა ცდილობს რომ საუკეთესო პროდუქტი დადოს და თავი მოაწონოს ჟიურის, ასე ვთქვათ. რა ეტაპზეა ამჟამად დურუჯი? მე ვიცი რომ ჟიური დადის და ნახულობს ახალ სპექტაკლებს. მიიღება 15 აპრილს დავასრულეთ და ამ ეტაპზე მიმდინარეობს მაისის ბოლომდე უკვე სპექტაკლების ნახვა. ჟიური წევრები დადიან. დიდი განაცხადი იყოს. წელს უფრო მეტი განაცხადი მივიღეთ ვიდრე შარშან, 37 განაცხადი შემოვიდა 19 თეატრიდან. თბილისის მასშტაბით არის 26 სპექტაკლი, დანარჩენი 11 წარმოადგენა უკვე რეგიონებიდან არის და ეს მაჩვენებელი თვითონ, რა ვიცი, ჩვენ ძალიან გვეხარია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მეუთითებს იმაზე, რომ დურუჯის პოპულარობა წლიდან წლამდე, ვთქვათ, მეტის აქტიურობა რაც თავად. და კიდევ უფრო მეტი სტიმული არის თავად თეატრებისთვის, თეატრალური სფეროსთვის, რეჟისორებისთვის, მსახიობებისთვის, რომ რაღაცა უფრო ესე სტიმულია. დიდი სტიმულია, დიახ. რაც მიგვაჩნია თვითონ დურუჯის მე-6 წელია, რაც დურუჯი ტარდება. დაიწყო რეალურად 2009 წელს ერთი ნომინაციით და წელს უკვე 6 ნომინაცია გვაქვს დაწყებული საუკეთესო სარეჟისორო ნამუშევრით, საუკეთესო მსახიობი ქალი, საუკეთესო მსახიობი მამაკაცი, საუკეთესო სცენოგრაფი, კოლოსალური პრემიები. ეს კიდევ ერთი წახალისებაა და სტიმული. ხო, უნდა აღინიშნოს, რომ კერძო პრემიებში ერთ-ერთი ესეთი ყველაზე მსხვილი საპრიზო ფონდის პრემია, ვინაიდან 14000 ლარი არის მაგალითად, რომ ავიღოთ საუკეთესო სარეჟისორო ნამუშევრისთვის. 2000-2000 ლარი არის, ანუ სხვა ნომინაციებისთვის, მსახიობი ქალი, მამაკაცისთვის, სცენოგრაფისთვის და საუკეთესო დრამატურგისთვის და საუკეთესო ახალგაზრდა რეჟისორისთვის კულტურის სამინისტროს დაწესებული აქვს სპეციალური ჯილდო 10000 ლარის ოდენობით. ასე რომ რაღაც ხმაში მოვიდა ზეციური. ასე რომ საპრიზო ფონდი მართლაც რომ მიმზიდველია. მე ქალბატონ თამარს მინდა ვკითხო, თქვენი შეფასება როგორც თეატრმცოდნეს ალბათ ყველაზე საინტერესო იქნება, რამდენად ეხმარება აი მსგავსი პროექტები თუნდაც თეატრალურ სივრცეში განვითარებას, სპექტაკლების, უკეთესი სპექტაკლების დადგმას, რეჟისორებისთვის რამდენად წამახალისებელია? იცით რა, მე ვფიქრობ, რომ ეხმარება არა მხოლოდ თეატრს, არამედ თეატრმცოდნეებსაც. აი სწორედ მანამ შემოვიდოდით ახლა ჩვენ სტუდიაში საუბრობდით იმის შესახებ, რომ აი ეს კონცენტრირებულად ნახვა ამ სპექტაკლების, აი ესეთი მოცულობით, მე ვფიქრობ ძალიან საინტერესოა თვითონ თეატრცოდნეებისთვისაც. მე შარშან გახვდით. თქვენ ყველა სპექტაკლს ნახულობთ წელსაც? არა, მე წელს არა ვარ კომისიის ჟიურის წევრი და საერთოდ ეს კონფიდენციალურია. ჩვენ ეს ძალიან ის იყო, ჩვენ შარშან ძალიან ვცდილობდით, რომ დაგვეცვა ეს კონფიდენციალურობა. ახლა არ არის სპექტაკლებისთვის ყოველთვის კონფიდენციალური. კი, მე ხდებიან როგორც ჩანს. მაგრამ მე ძალიან მომწონს ეს. როგორც მე შეევატყვე ყოველ შარშან ნამდვილად ესე იყო. ანუ რიგითი მაყურებლებივით დადიან ისინი სპექტაკლებს. რიგითი მაყურებლებივით ხშირად არა ვართ ერთად. მაგრამ სინამდვილეში შეფასება ეს კეთდება იმიტომ, რომ მაქსიმალურად თავისუფალნი ვიყოთ ჩვენც, ჩვენს გადაწყვეტილებაში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა არ არის საუბარი, რომ ვინმე ზეწოლას მოახდენს, მაგრამ აქ არის სიმჭიდროვე ამ კონტაქტების არა და ემოციური ფაქტორი. რისკი ყოველთვის არსებობს. და ამდენად მე ვფიქრობ, რომ ჩემთვის ეს იყო ძალიან საინტერესო. სწორედ დაჯილდოების დღეს ხდება ცნობილი ჟიურის წევრების ვინაობა. ძალიან საინტერესო გადაწყვეტილება. ძალიან პირველადი. თავიდანვე ესე იყო, დაჯილდოებას რაც შეეხება, იმართება ივნისის შვარიცხვებში, სადაც ჟიურის ვინაობას მსხვავდება, იმართება კოტე მარჯანიშვილის სახლმუზეუმში ყვარელში, რომელიც წლების წინ თავად ჩვენმა კომპანია რედიქსმა და ლაშა პაპაშვილმა თქვათ აიღო მის ესე თქვათ რესტავრაცია, რეაბილიტაცია და ძალიან ღამაზი და განსაკუთრებული გარემო, მით უმეტეს ესეთი ღონისძიებისთვის როგორიც დურუჯი არის, თეატრალური სფერო
მოღვაწეობას მოღვაწეებისთვის, ასე რომ ინესის შვარიცხობამდე მეორე კონფიდენციალურია. მე ვიცი რომ დათო არის დუროჯის შარშანდელი პრემიის მფლობელი, ხო, როგორც დრამატურგი. წელს თუ ადევნებ თვალს იმ სპექტაკლებს, რომლებიც კონკურსანთა სიაშია, ასე ვთქვათ, და წელს ვადევნებ, მაგრამ წელსაც ვარ ნომინირებული, ანუ წელსაც დაიდგა ჩემი დაწერილი პიესა და ნახოთ რა მოხდება. ჯერჯერობით არ ვიცი. შარშან მე გავიმარჯვე და ეს ესეთი როგორ გითხარ. ვირას ნიშნავს შენთვის ამ კონკურსში მონაწილეობის მიღება? ნიშნავს რაღაცა პასუხისმგებლობის გრძნობას. მითუმეტეს, როდესაც უკვე ერთხელ გაიმარჯვეთ და რაღაცა ყურადღება მოგექცა და რაღაცა დაგაფასეს და პატრიარქებს. ანუ საკუთარი თავის წინაშე არის პასუხისმგებლობა, რომ ეხლა მოლოდინი იზრდება და აბა ეხლა რას გააკეთებს? უფრო მეტი ყურადღება ექცევა ამას, ვიდრე თუ ნომინირებული თუ ხარ, ეს უკვე გულისხმობს იმას, რომ არ დაგიგია დონე. დაგენილი ვარ და ნახოთ, აბა რა მოხდება. ეხლა ამ წლევანდელი კონფიდენციალური ჟიური რა განაცხადების რიცხვი გაიზარდა, ეს უკვე მოწმობს იმას, რომ გასული წელი რაღაცნაირად კიდე უფრო აქტიური იყო თეატრალური ნაყოფიერი თეატრალური თვალსაზრისით ვიდრე წინა წლები. მე მაინტერესებს მაინც თითოეული თქვენგანის შეფასება 2013 წლის თეატრალური სეზონის მთლიანად. მე მოდი გასულ სეზონზეც ვილაპარაკებ, იმიტომ რომ მე არ მინდა რომ დარჩეს ისეთი შტაბეშტილება, რომ თითქოს ის სეზონი, ანუ გასული, რომელსაც მე მსაჯობდე, ასე ვთქვათ, არ იყო საინტერესო პირიქით. ჩემთვის იყო ძალიან ბევრი რამ აღმოჩენა. მე როგორც თქვი, შემეცნები და ასპექტიც აქვს ამას თვითონ მონაწილეებისთვის, იმიტომ რომ მაგალითად რეგიონებში როდესაც მოგზაურობ, იმდენი საინტერესო იდეა გიჩდება ჯერ ერთი. მაგალითად ჩადიხარ თეატრის თეატრში და ნახულობ ამ გრანდიოზულ შენობას, ფიქრობ რომ რატომ არ არის ის ათვისებული ჯეროვნად, იქ შეიძლება უამრავი ძალიან საინტერესო თეატრალური და სამხატვრო პროექტის გაკეთება. ხოლო რაც შეეხება თვითონ სპექტაკლებს, მინდა ვთქვა რომ გასული თეატრალური სეზონიც ძალიან საინტერესო იყო სპექტაკლებით, იმდენად რომ საკმაოდ ბევრი ჟაბასი მიდიოდა, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილება ჩვენ მაინც არ ვიცოდით, იმიტომ კენჭისყრაც ფარული იყო იმასთან დაკავშირებით, თუ რომელი სპექტაკლი უნდა ყოფილიყო ლიდერი და როდესაც გაიხსნა რიგ საკითხებთან დაკავშირებით, ჩვენთვისაც კი ჟიურის წევრებისთვის მოულოდნელი იყო ყველა საერთობლივი გადაწყვეტილება. მე ბევრი და მრავალფეროვანი სპექტაკლი ვნახე და ვთვლი რომ ის სეზონიც იყო ძალიან საინტერესო. რაც შეეხება წლევანდელ სეზონს, წლევანდელი სეზონიც მე ვფიქრობ ძალიან მრავალფეროვანია. არის ესე ვთქვა ყველათაობის სარეჟისორო თუ სამსახიობო შემსრულებლების ესე ვთქვა წარმოდგენილები არიან და ეს კიდევ უფრო რთულ და ამავდროულად საინტერესო მდგომარეობაში აყენებს ჟიურის წევრებს, იმიტომ რომ ძალიან რთულია. მაგალითად შეიძლება თუ არ გაგრძელდება ძალიან, იყო ორი შექსპირული სპექტაკლი დადგმა შარშან, ეს იყო როგორც გენებოთ მარჯანიშვილის თეატრის და ეს იყო ზაფხულის ღამის სიზმარი მოსკომედიის ორი უაღრესად საინტერესო და აბსოლუტურად სხვადასხვა ესთეტიკაში დაკეთებული სპექტაკლი. ანუ რეალურად ამ სპექტაკლებს და ჩვენ ესეთი აზრის კი გაგვიშა, ხო არ შეიძლება რომ გაიყოს დაუშვათ გრან-პრი, იმიტომ რომ ესე მე ვიმეორებ ამას, რომ ერთი იყო ესე ვთქვათ დღის ესთეტიკაში, მეორე ღამის ესთეტიკაში დადგმული. ძალიან რთულია, მაგრამ ამ მხრივ ძალიან საინტერესოა. გადაწყვეტილების მიღება უკვე რთულია. და ეს სუბიექტურობაც უკვე ხდება ჯანსაღი. ანკა კავტაშვილი არის თეატრის მხატვარი და მოდი ვკითხოთ, აი ამ მიმართულებით რა ხდება? ისაუბრა ქალბატონმა თამარმა, რომ თემების მრავალფეროვნება შეინიშნება ნამდვილად და რა ხდება თეატრის მხატვრობის მხრივ? რამდენად სცენოგრაფიაზე, რამდენად ზრუნავენ რეჟისორები, მხატვრები თეატრის, როდესაც კონკურსატები ხდებიან ამ პროექტის? Ну, საერთოდ მე მგონია, რომ თეატრის სცენოგრაფიის გარეშე სხვა სანახაობა იქნებოდა, ესეთი სინთეზური ხელოვნება თეატრი რო არ შეიძლება ყველა ერთად არ მუშაობდეს. ანუ თუმცა არსებობს გენიალური სპექტაკლები, სადაც მინიმუმამდეა დაყვანილი ყოველგვარი მხატვრობა. ისიც ხო, ეს ნამდვილად ისიც მოფიქრებულია და ის ალბათ ყველაზე რთულია. ძალიან რთული და რისკია. ალბათ ამრიგოს დავით ახმები, რომ ძალიან ბევრი ახალი სპექტაკლები იდგმება. სხვადასხვა მხატვარი ყავს ამ სპექტაკლებს და ეს ყველაფერი ძალიან საინტერესოა და რა ვიცი, მე დიმაქრო წელსაც ძალიან საინტერესო ის იქნება დურუჯის. კიდევ ერთ აღნიშნავდი, რომ აი სიახლეზე რო საუბრობდეთ, ძალიან კარგი მზარდი რიცხვი გვაქვს ახალგაზრდა რეჟისორების. წელს უკვე 10 ახალგაზრდა რეჟისორია. როგორც თეატრმცოდნეები ამბობდნენ, არაერთხელ გააჟღერეს, რომ აი ვთქვათ რეგიონებში ახალგაზრდა რეჟისორების ჩასვლამ კიდევ ვთქვათ მეტი სტიმული მისცა ამ ყველაფერს და აი დურუჯზეც უფრო მეტი განაცხადებს
ცხადი შემოვიდა ახალგაზრდა რეჟისორების ნამუშევრების, ასე რომ ძალიან სასიხარულოა ეს მაჩვენებელი. რეგიონებზე დავიწყეთ საუბარი და მე მგონი ყველასთვის ეს მნიშვნელოვანი თემა რეგიონის თეატრებში რა ხდება. ხშირად გვსმენია რომ იქ არ არის არანაირი პირობა, არ იდგმება სპექტაკლები და ასე შემდეგ, მაგრამ მე მგონი დროჩი საწინააღმდეგო სამკითხებს დავდგა. ერთი ძალიან საინტერესო ფაქტი, ის ადამიანები რომლებიც იმ პერიოდში სწავლობდნენ თეატრალურ უნივერსიტეტში, შესაძაც მე, შესაძაც დაამთავრეს, ძალიან ბევრი მათგანი დაბრუნდა ზოგი რომელიმე ქალაქიდან იყო და დაუბრუნდა თავის ქალაქს, ზოგი აქტორობდა, მაგრამ უბრალოდ წავიდა თეატრებში, სხვადასხვა თეატრებში და ისინი ცდილობენ რომ რაღაცნაირად გააცოცხლონ რეგიონებში. რა მდგომარეობა? იცით რა, მე ესეთი არაერთგვაროვანი მდგომარეობა შემიძლია თქვა. Ну, მაგალითად, ну, თუ ბათუმი რეგიონად ჩაითვლება, ბათუმის თეატრი ლეროთ უკეთესი პირობები აქვს. ბათუმში სხვადასხვა საინტერესო თეატრი ახალშენობაში გადავიდნენ. Ну, არის თეატრები, რომლებიც ბათუმის თეატრი გადავიდა სხვა შენობაში. ფოთის თეატრი ამჩენდა, ეს რაღაც პერიოდი თავშეფარებული იყო, რაღაც იყოფდა სხვა ორგანიზაციასთან შენობას. Ара, მაგრამ ну, არის თეატრები, იგივე თეატრია, რომელიც მე ვთქვი, მშვენიერი თეატრია, მაგრამ დიდი შენობა, ძალიან დიდი ტრადიციების არის და ну, როგორ რესურსის ნაკლებობა იქ გათბობის ელემენტარული პრობლემა. უკვე ჩვენ ვიყავით მაესე იყო თუ არ ვცდები, ანუ უკვე თბილოდა, მაგრამ დარბაზებში ისეციოდა, რომ ვერ ფიქრობდი სპექტაკლის ხარისხზე, ფიქრობდი როგორ გზავნ სახეობი თავ სცენაზე, როდესაც ის თამაშობს შილფად ჩაცმული და იცი რომ ცივა, ხო? ანუ ეს და მე ფიქრობ რომ რეგიონები უაღრესად საინტერესოა და ძალიან კარგია რომ დურუჩი ამდენ განცხადი შემოდის, იმიტომ რომ რეგიონების პოტენციალი უნდა გამოჩნდეს. რეგიონების მიმზიდველობა ახალგაზრდებს წარმოიდგინეთ, ისინი მოწყურებულები არიან დასები, მოწყურებულები არიან მუშაობას, ისინი უფრო თამამად მოდიან ხშირად ექსპერიმენტებზე ვიდრე ადგილ ანუ დედაქალაქის თეატრები, რომლებიც განებივრებულები არიან არჩევანით. ამიტომ მე მინდა ესე ვთქვა მოვუწოდო ახალგაზრდას და მოუწოდა ალბათ იმასაც შეეულია რომ პროგრამირება მიზნობრივი მიზანმიმართული პროექტები გააკეთოს და დააფინანსოს რომ ათვისებულ იქნეს რეგიონები ახალგაზრდების მიერ უზარმაზარი პოტენციალი და პერსპექტივა. დურუჯის ფარგლებში თუ ჩნდება ხოლმე ისეთი ადამიანები, ნიჭიერი ადამიანები, თუ ხდება მათი აღმოჩენა, ისეთი ადამიანები, რომლებიც საზოგადოებისთვის მანამდე უცნობები იყვნენ. ძალიან მნიშვნელოვანია, დაფასებული ადამიანების კიდევ ერთხელ დაფასება, რა უნდა საჭირო, მაგრამ აღმოჩენა ახალგაზრდა რეჟისორის პრიზი სწორედ ამას ემსახურება. მაგრამ თქვა შარშან დაუშვათ, ეხა თეატრალური სამყარო საკმაოდ პატარა არის საქართველოში, არ არის, ну, თქვა ჩვენი საქართველოს ძალიან პატარა. შესაბამისად არის ამ მასშტაბში, მაგრამ დავუშვათ შარშანდელ ნომინაციებს თუ გადახედა, თქვათ ვინ იყო ეგრეთ წოდებულ შორტლისტში გასული, ხო? თქვათ იგივე მსახიობებში ძალიან ბევრი ახალგაზრდა იყო, ასევე იყო შარშან წინაც და ასე შემდეგ. ანუ უცნობი, რამდენად უცნობი თუ ცნობილი იყო ესა თუ ის ახალგაზრდა სხვა საკითხია, მაგრამ ფაქტია რომ ბევრი ახალგაზრდა იყო ძალიან წარგები. მიზანიც რეალურად 6 წლის წინ კომპანია Redix-ის მიერ რატომაც თქვათ შეიქმნა და დაფუძნდა ესე თქვათ ეს თეატრალური პრემია იყო ის რომ არა მხოლოდ თქვათ არსებული უკვე წლების განმავლობაში დამკვიდრებული მოღვაწეების თქვათ ახალისება მომხდარიყო, არამედ თუნდაც ეს რაც თქვენ ახლა აღნიშნეთ რომ კიდევ ახალი ნიჭის ახალი ტალანტების აღმოჩენა მათთვის მეტი ბიზგის მიცემა და რაღაც ალბათ დურუჯი აძლევს მათ იმის გასახანს რომ საკუთარ ძალები გამოსცადონ რაღაცა ტესტის რეჟიმი გაიარონ და რაღაც უფრო მეტად დაიკვიდრონ თავი. ბაყურებელს რომ შევახსენოთ, როდის გაიმართება დაჯილდოების ცერემონია? გაიმართება ივნისის შვარიცხვებში ტრადიციულად ყვარელში. კოტე მარჯანიშვილის სახლმუზეუმში. დაწყება თავისუფალია თუ შეზღუდული? ჩვენ ყავს ესე თქვა საკმაოდ ცივი ფართო სტუმრების წრე, თეატრალების ძირითადად და კიდე სხვა სტუმრები მოსაწვევების საფუძველზე. ჟურნალისტების აუცილებლად. მე მსახიობი ვარ. ცოტა იქით კაფეთი, მაგრამ დაგიბრუნდით. ამასობაში ჩვენი ბლოკი დასასრულს. გისმენდება საერთოდ. წარმატებას გისურვებთ თქვენ ასაკუთრებით. ყველას წარმატებას გისურვებთ. მინდა რომ ძალიან კარგი იყოს წლევანდელი დურუჯიც. იმედი გვაქვს. გარკვეულწილად თამაში წარმატებას გისურვებთ. იმედი ჩვენ მომსწრები გავხდებით ამ ყველაფრის. მადლობას გიხდით. წარმატებას